იმის გამო, რომ რატომ ვაწყვლა ელექტროშოკერებს ტესტავს ნათურებზე, მეც გადავწყვიტე გავტესტო ნათურებზე, მაგრამ მომდინარე იქიდან, რომ ამ შოკერის, ამ ვაშკაცის სიმძლავრე 130 ვატს პიკზე შეიძლება აღემატებოდეს კიდეც, გადავწყვიტე გამოვიყენო ეგეთი 100 ვატიანი ნათურა. ეხლა შევეცდები გაჩვენოთ პირდაპირ 100 ვატიანი და არა ისე როგორც სხვა YouTube ბლოგერები. ნაკერ 100 ვატი, 100 ვატი, 100W. 220-230 ვოლტი. იმის გამო რომ ძაბვაც მაღალია, გადაცემული ენერგიაც ძალიან მაღალია, ამიტომ დიდი ეჭვი მაქვს რომ ეს ნათურა გადაიწვება. აბა, ნახოთ ერთად რა გამო ამ საქმიდან. შეეწირება თუ არა ექსპერიმენტს. ასეთი ვაშკაცია. მოხსნათ დამცველიდან. ნახოთ, ბარემ ბოლომდე გადავწვათ. Всё, საბოლოოდ მომვიდა მწყობრიდან. ნახეთ. საბოლოოდ გამოვიდა მწყობრიდან. აი, თუ არ გჯერათ, საბოლოოდ გამოვიდა მწყობრიდან ნათურა, სვატიანი ნათურა გადაიწვა.